კარაში ტიპი დაიბრიდება რა და ჯოჯოხეთში მოხვდება და პატარა ეს მაგუნა თვალიერები ნიმს იმას ჯოჯოხეთს რა და გახედო ზო ტიპები მაგარს ქეიფობენ და დღესო რა დღეაო ეს ტიპი ეკითხება დღეს უკვირაო და მწვადის დღეაო რა დღეს ჯოჯოხეთში ხონამდვილად ჯოჯოხეთიაო ეს ტიპი ეო ჯოჯოხეთიაო კაროჩე ორ შაბათსო მაგალითად თუ მოსაწევიო გევასებაო ესე მაგიო როგორ არ მევასებაო აი ორ შაბათიო მოსაწევის დღეაო რა აუ მაგრა გაუსწორდება ტიპო სამშაბათს რა ხდება სამშაბათსო ქალები თუ გევასებაო როგორ არ მევასებაო ბიჭო ქალებზე გიჯდებიო რა არ მევასებაო ხო და კაროჩეო სამშაბათიო არის მეძავების დღეაო რა ქალები მოყვასო და მთელი ღამე უბაბანებთო რა აუ გაგიზა ტიპი ოთხ შაბათსო აი ოთხ შაბათსო რაღაცა შეკითხვა მაქვს შენთან ეს მაკიურა რა კაცთან თუ ყოფილხარ რა სექსი თუ გქონიაო კაცთანო რა უგნიდანო და არაო ბიჭო ხო არ გაგიჯდიო მაშინ რა კაროჩე ოთხ შაბათიდან შაბათამდე მაგრა გაგიჭირდებაო